აქ იგეგმება თქვენ სურვილები, აქ წდება თქვენი მომავალი. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თვითონ ზრუნავენ ჩვენზე, ჩვენს შვილებზე, თითქოს უნდა თუ რაღაც სასარგებლო მოგვიდან, მაგრამ სინამდვილეში ძარცვავენ, გვასუქებენ, გვაღებინებენ კრედიტებს ან გვაგროვებინებენ ფულს იმისთვის, რომ ვიყიდოთ ის, რაც საერთოდ არ გჭირდება. ჩვენ ვიცით, რა გინდათ თქვენ. 99 ფრანკი, ფრედერიკ ბეგბედერი. ფრედერიკ ბეგბედერის 99 ფრანკი. დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.